ეხლა ჩვენ გვეტყვიან მანქანის მარკას და ნომრებს. უნდა ვიპოვოთ ამ უზარმაზარ პარკინგზე ეს ავტომობილი. Toyota ნომრით 3 4-იანი. აბა, წავედით. დიდი ალბათობით ძალიან შორს ვერ წავიდოდა. მე უნდა დავასწრო. ზოგადად წაგება არ მიყვარს. ვაიმე, აქეთ არაა. არე! იპოვე? საერთოდ აქ დგას, ხო არ წავიდა? მართლა ხო არ გავიდა? ვიპოვე! მარი. აუ, მე მგონი იპოვა. აი ამ მანქანას ხო არ ეძებ? როგორც წინასწარ ვთქვი, რა თქმა უნდა, მე ვიპოვე. მისული ვიყავი, მანქანასთან მივედი და წამოვედი უკან, ერთი მანქანით უკან ვიდექი. იქიტი ტაკიტი. ანუ აქ მისული ვიყავი და უკან დავბრუნდი, იცი? აი ეს იცი რისი ნიშანია? გაგითმე. მიზანს სანამ ბოლომდე არ მიაღწევ, შუაგზაში არ უნდა გაჩერდე.